საქართველოს ხელისუფლება საუდის არაბეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მუშაობს. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა. ვიცე-პრემიერის თქმით, საუდის არაბეთთან თანამშრომლობა მნიშვნელოვანია ინვესტიციების კუთხით, რადგან საუდის არაბეთი პლანეტის ერთ-ერთი უმდიდრესი სახელმწიფოა, რომელიც საქართველოს ინტერესდება. Კომერციული უძრავი ქონების ბაზარზე მრავალწლიანი გამოცდილების მქონე ვისოლ ჯგუფის შვილობილი კომპანია MP Development კიდევ ერთ ახალ პროექტს დაასრულებს. რუსთავი მოლის შემდეგ ახლა უკვე გორში საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრი. წლის ბოლოს პირველ მომხმარებელს უმასპინძლებს. აღსანიშნავია, რომ შიდა ქართლის რეგიონში გორი მოლი პირველი საერთაშორისო სტანდარტების მქონე სავაჭრო ცენტრია, რომელიც ბიზნესს უნიკალურ შანსს აძლევს. აი თვითონ ახალი რეგიონის შესაძლებლობები და უკვე ქალაქ გორშიც წარმოადგენენ თავიანთი ბრენდები. რომ სავაჭრო ცენტრში წარმოდგენილი იქნება ჰიპერმარკეტი Carrefour, GPC, Everline, Miniso, Manamo, Optimisti, Zoomery, Waikiki, Uno Shoes, Dunkin' Donuts, გასართობი ცენტრი, Crazy Holly და სხვები. ორსართულიან 15000 მეტრ კვადრატზე გაშლილ სავაჭრო ცენტრში მომხმარებელს შოპინგისათვის სასიამოვნო გარემო, საკვები ობიექტები და გასართობი სივრცე დახვდება. გორი მოლის სტუმრებს 150 ავტომობილზე გათვლილი საპარკინგის ზონა მოემსახურება. გორი მოლი ქალაქის ცენტრში, ცხინვალის გზატკეცილისა და ალექსანდრე პუშკინის ქუჩის კვეთაზე მდებარეობს. Strapikobis ქართული კომპანია მაგშაურმა რესტორნების ქსელსაფართოებს და ფილიალებს რეგიონებში ხსნის. კომპანიის გეგმებზე მაგშაურმას დამფუძნებელმა, რამაც ხარებამ მომსაქმენი დილის ეთერში ისაუბრა. Strapikobis კომპანია ადგილობრივ ბაზარზე 2009 წლიდან ოპერირებს და დღეისთვის თბილისსა და ბათუმში 7 რესტორანს მართავს. მიმდინარე წელს ქსელის გაფართოების შემდეგ კი კომპანიის პორტფოლში 11 რესტორანი შევა. რამაც ხარება აღნიშნავს, რომ ქსელის გაფართოებისთვის წელს ჯამში დაახლოებით 20 მილიონი ლარი ჩაიდება. დღეს კომპანიაში სამუშაო ადგილების რაოდენობა 350-ს აღწევს. ქსელის გაფართოების შემდეგ კი დამატებით 200 ადამიანს დაასაქმებენ. საქართველოში წარმოებული სატაცურის მოსავლიანობა იკოშე მცირებულია ფაზიცეს კი სავარაუდოდ ბაზარზე ახალი ფერმერების გამოჩენით შექმნილმა კონკურენციამ განაპირობა. ამის შესახებ ქართული სატაცურის თანადამფუძნებელმა თინა წამალაიძემ BMG-ს უთხრა. მოსავლიანობის შემცირებას წამალაიძე უამინდობას უკავშირებს, რის გამოც მისი თქმით მოსავლიანობა წელს გასულ წელთან შედარებით 20%-ით დაიყო. რაც შეეხება ფასებს, წამალაიძის ინფორმაციით გასულ წელს სეზონის დასაწყისში 1 კილოგრამი სატაცური 30 ლარი ღირდა, ხოლო სეზონის დასასრულს 13 ლარი, ხოლო წელს სეზონი ჯერ არ დასრულებულა და ჩასაბარებელი სატაცური უკვე 1 კილოგრამი 11 ლარი ღირს. სატაცურის მოსავლიანობა საქართველოში მარტის ბოლოდან ივნისის ბოლომდე გრძელდება. ბოლო რამდენიმე წელში ქვეყანაში შეიცვალა ის, რომ სატაცური მოთხოვნადი გახდა როგორც ჰორეკა სექტორისთვის, ასევე პირადი მიზნით მოხმარებისთვისაც. მიმდინარე წლის შემოდგომაზე ყავის ლაბორატორიის ახალი ფილიალი გაიხსნება. რესტორანი სავარაუდოდ ოქტომბერში მოემსახურება მომხმარებელს. აღსანიშნავია, რომ Coffee Lab-ის ახალი ფილიალი გასული წლის ნოემბერში გაიხსნა. პროექტის საერთო ღირებულება კი 200 მილიონ ლარამდეა. ყავის ლაბორატორია ამ დროისთვის 250-მდე სხვადასხვა კომპანიასთან თანამშრომლობს და ყავის მარცვალს მათ ფილიალებში აწვდის. ამ ეტაპზე კომპანია ქართულ ბაზარზე 5 ფილიალით არის წარმოდგენილი.